ახალი ამბავი მაქვს დაისონის მომხმარებლებისთვის, ოღონდ ჯერ არ ვიცი, კარგია თუ ცუდი. კორეაში უკვე გაყიდვაშია დაისონის ახალი ნაკრები, რომელსაც წინამორბედებისგან განსხვავებული თავაკები მოყვება. რაც ყველაზე მთავარია, ამ ნაკრებში არის თმის დასასწორებელი თავაკი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ცალკეც გაიყიდება და შეგვეძლება ძველი დაისონის მომხმარებლებსაც, რომ ჩვენს ფენსაც გავუკეთოთ და გამოვიყენოთ. ლარის ექვივალენტში გამოდის 1700 ლარამდე ახალი დაისონის ნაკრები. წარმოდგენილია ორ ულამაზეს ფერში. როგორც ვნახე, გაუმჯობესებული აქვს ასევე სიმძლავრე, ის დამხვევი თავაკებიც არის ცოტა განსხვავებული. ჩაანაცვლეს თმის საშრობი თავაკი და როგორც მახსოვს, აი ასეთი თავაკები იყო, როცა პირველად გამოვიდა და გაჰაიპდა დაისონი. ჩემი აზრით ძალიან კარგი სიახლეა, რადგან ყოველთვის მინდოდა რომ თმის დასასწორებელიც მქონოდა დაისონის და თუ ჩემს ძველ ფენს მოვარგებ ამ თავს მით უფრო უკეთესი. ვფიქრობ, რომ თუ ცალკე გაყიდიან, აუცილებლად შევიძენ. მიწერეთ კომენტარებში ახალი დაისონის რომელი ფერი უფრო მოგწონთ, ეს თუ ეს?